გახსნა ორი ფანარტის დროს არ ვიყავით თბილისში და თქოს რაღაც რო წამოვიწყე საქმეს და მე მეტოვებ ესეთი შეგრძნება მქონდა რომ ვალატობდი იმას რაც ალბათ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი პროექტი იყო. რალო ჟანრობრივი ფესტივალი ფანარტი გახლავთ ერთადერთი საქართველოსი ფესტივალი, რომელიც აერთიანებს ერთდროულად ხელოვნების 10 ჯანს. მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რამდენადაც იგი ხელს უწყობს ახალგაზრდა ნიჭიერი შემოქმედების ნიჭის წარმოჩენას, შემდეგ მათ გაცნობას ფართო საზოგადოების წინაშე, ხოლო შემდგომ მათ უკვე ხელშეწყობას. ეს არის მნიშვნელოვანი ამ ფესტივალისთვის, რვა საფესტივალო დღეს აერთიანებს და მნიშვნელოვანია ის, რომ ამ რვა საფესტივალო დღიდან აი ეს ჟანრების მიხედვით ხდება 5-დან 6 ახალბედა ნიჭიერის წარმოჩენა და შემდგომ უკვე მათგან 31 მარტს ხდება უკვე საუკეთესოთა შორის საუკეთესოების გამოვლენა. მე სურვილი მექნება, რომ ეს ფესტივალი კიდევ უფრო ფართო გახდეს, უფრო დიდი გახდეს, ისეთი რომ წევა არ იყოს საერთოდ ამ დარბაზში კი არა, ფილარმონიაში. მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენ სპონსორებს, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო კიდევ ერთხელ ჩვენს კონსულტანტებს და მე მინდა უთხრა მთელ გუნდს ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრისა, თქვენ ხართ ფანარტიკოსები. რას აკეთებენ ექსპერტები? პირველ რიგში ეს არიან ადამიანები, ვინც გვაძლევენ რჩევას იმისათვის, რომ ჩვენ სწორად დავაკომპლექტოთ ის ადამიანები, ვისი ხელოვნებაც კონკრეტულ წელს წარმოვიდგინოთ თქვენ. ექსპერტების, ესე ვთქვათ, ფუნქცია არ არის ჟიურის ფუნქცია. ჟიური ეს არის აბსოლუტურად სხვა რამე. და ამას კონკურსის ფორმატი არ აქვს, ეს არის უფრო საფესტივალო ფორმატის, იმის გამო ამ არაჟიურ ადამიანებს ვქვიათ ექსპერტები. თუმცა სამომავლოდ შესაძლებელია, რომ პარალელურად საკონკურსო ფორმატით შემოვიდეს, მაგრამ ამას სჭირდება ადეკვატური, ძალიან სერიოზული საპრიზო ფონდები. მე მინდა რომ ვიმართო აი ჩემს ბადონ მინისტრს, რომ ეგება სამომავლოდ თქვენ შეეცადოთ და კულტურის სამინისტროს შეიძლება მასში ჩაერთოს, რომ ადამიანებს, ვინც რაღაცით გამორჩეულია, თუნდაც იმის საშუალება მივცეთ, რომ რაღაც მასტერკლასებზე სადმე დაუშვათ სხვა ქვეყანაში, რაღაც უფრო მასშტაბური დაუშვათ საშუალებები გამოინახოს მათთვის, ვიდრე ჯერჯერობით არის. პირველი მონაწილე არის 15 წლის ახალგაზრდა მაწვილი, რომელიც უკვე წერს მუსიკას. Thank you.